ის თვითფრინავი, რომელზეც ერთი ამბავი ქონდა დატეხილი, თუ პრეზიდენტი რატო დაფრინავს ოფიციალურ ვიზიტებზე. შემდეგ მთავრობამ გადაიბარა და თვითონ პრემიერ-მინისტრი დაჯდა ამაზე, მაგრამ პატარა დეტალი. მე ამაზე პრეტენზია არ მაქვს, იფრინონ. ამ თვითფრინავს ქონდა სახელი ქონდა და დიდი წარწერა სოხუმი. აი ეს, აი იქ არის ჩემი ვიზიტებიდან ფოტო. აგერ დიდი ასოებით აწერია სოხუმი. როგორც კი პრემიერ-მინისტრი ჩაჯდა აქ, სიტყვა სოხუმი გაქრა. ეს არის ოფიციალური ბორტი. ეს არის სახელმწიფო სიმბოლიკა. და სახელმწიფო სიმბოლიკას აქვს დიდი დატვირთვა, როცა ხვდებიან იქ, იღებენ, აჩვენებენ ტელევიზიებში. ამის დაწერას ჰქონდა სიმბოლიკა და ამის გაქრობასაც, რა თქმა უნდა, აქვს სიმბოლიკა. და არ ამგონია, რომ ეს იყოს საუბედუროდ შემთხვევითობა. და მე ვფიქრობ, დასაფიქრებელია, როცა ვცდილობენ ყველაფრის წაშლას, მაგრამ ასეთი რაღაცეების კეთებას აქვს პოლიტიკური დატვირთვა და რა თქმა უნდა, ეს დატვირთვა არ ამგონია, რომ იყოს დადებითი. სახელმწიფო სიმბოლოებს აქვს მნიშვნელობა. მიუხედავად იმისა, ვის რა უნდა ფიქრობდეს წინამორბედებზე ან სხვა მთავრობებზე.